ილია ჭავჭავაძე. ადამიანი, რომელსაც საკუთარ თავს ერჩივნა ჩვენი ქვეყანა და ყველაფერი გააკეთა ჩვენი ქვეყნისთვის. და ადამიანი, რომელიც სწორედ რო ჩვენმა ქვეყანა მიმსხვერპლა. იმიტომ რომ ეს ქვეყანა საქართველო. ქართველები ვართ. რაკითხას რით გაკახაროთ, ვერათა ვერ შევძელით ის რომ დავამყაროთ, რასაც ცოცხლებობ დაიბძოთ, აილია ერისახე ცვლილია, ჩვენი სირცხვილია, ძვირია ფასი, რასაც ჩვენ ვიხდით 1783 წელი ალბათ მიხვდით. თუმცა მეპარება ეჭვირა, მე დაწვათ ქეხო ისტორია, აღარც გახსოვ წარსულში რა გაწვათ, ყველაფერ საუხადოთ ფარდა, ერი გადაგვარდა, ამ დროს კი მის გარდა არავის არ სწამდა, არავინ არ იბრძოდა, არავინ არ ფიქრობდა, ის კიდე ცდილობდა, მოთქვამდა, ტიროდა გმირობა, ეს იყო გმირობა, მამული მისი მწვავე ჭრილობა, ცდილობდა გადაერჩინა ქართული ნერგი, მისი სიტყვა მოედინებოდა ისე როგორც თერგი, დანებება ეს მისთვის უცხო ხილია, რადგანაც ეს არის ჭავჭავაძე, ეს არის ილია, ეს არის ის, ვინც თქვენ დაგანახათ, ვინ ხართ, ათგომისკენ მოგიწოდათ, მაგრამ აინ ციხართ, ჩაკახეთაც სარკეში და ცდილობდა იმას, მიეხვედრებინა თქვენ მიწას, ემტერიიდებს ბინას, დაგანახათ ღრმებო, ქართველს თუ ვინ მართავს, მე კი სანდელს უნდებ წმინდა ილია მართავს. ვეხარავინ შეძლებ, ისე როგორც ილია, ახარ დაიბადებიან, ისე როგორც ილია, ეს წერავინ შეიყვარებს, ისე როგორც ილია, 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 ისე როგორც ილია, ვეხარავინ შეძლებ, ისე როგორც ილია, ახარ დაიბადებიან, ისე როგორც ილია, ეს წერავინ შეიყვარებს, ისე როგორც ილია, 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 ისე როგორც ილია. რა გითხრათ, რით გაკახაროთ, ვერათა ვერ შევძელით ჩვენი ერი გავამყაროთ, ჰა, კაცი თუ მაცხარი და ჩამთელია, ეს გახდა მთავარი, ეთყობა რომ ქართველია, ქართველი როგორც თქვი შენ ჩემოილია, შენი სიტყვა სხვისთვის ყინულია, ჩემთვის კიდე თბილია, ჩემთვის ისა არა მათ გააღვიძა ჩემში ერთი სული, რომელიცა ქართველი პატრიოტი სრული, და მე დავინახე რამდენს ნიშნავს მამული, და მის შენებაში მინდა დავდო თუნდაც ერთი აგური, ამგული დამპირით ჩემი სახე ცვლილია, ეს ყველაფერი შენქენი შენ ჩემოილია, შენ დამანახე იმ ბიჭის ცოდვა ყველას ყოწეს მხარზე, ვისაც ვხურებდით დაკიდებულ სარჩობელაზე, შენ გვასწავლიდი სასგვეპოვა დაკარგული ედემი, შენ ახარ დიდი, შენ ვერ სადვერ ედემი, შენ ხო მართალი გენიოსი ჭავჭავაძე ქვია, შენი გულის კარიერისათვის მუდამარის ღია, თუმცა რა ვქნათ შენ აირებს ვე ხარიტო სუნია, აღარ არიან ისეთები როგორიც ერთ ხურია, როგორიცოთ არა თქვრივი და კიდე ბევრი ძალიან, ეხლა კი ლუარსა ბზე უარეს ნიარიან, და რო ვიბრძოლო ერისათვის ვსურს და არ ვალავ, წმინდა ოილია მომეცი ძალა. ვეხარავინ შეძლებ, ისე როგორც ილია, ახარ დაიბადებიან, ისე როგორც ილია, ეს წერავინ შეიყვარებს, ისე როგორც ილია, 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 ისე როგორც ილია. რა გითხრათ, რით გაგახაროთ, და თითქოს გადავიქეთ ციცულ სხვა სამყაროდ, და თითქოს აღარ ჩანს მომავალი ისე, მთელი ცხოვრება რო გაატარე მის ფიქრზე, შენ ჩემო ილია, ზუგი გაქციეს მაშინ, მაგრამ მიიწევდი წინ უკან არიხევდი გზაში, ვერაფერმა გაგტეხა მყარად ჩამდგარ სვალში, დაფასება ვპოვე მეორე ცხოვრებაში, ცაში და ტაში, კვლავ შოკშია გუნება, კიდევ ერთი ფურცელი, კიდევ ერთი თხსულება, კიდევ ერთი სიმართლე, კიდევ ერთი მოწოდება, და ერი რო ამას ვერ დააფასებს, უბრალოდ მეწოდება, შენ კი მაინც ფარხმარს არ ყრიდი, მაინც როცა დაგიხარეს ჩორები და მოგიგონეს ავიც, თუმცა მაინც გიყვარდა შენი პატარა ერი, მათ კი გიწოდეს შენ მოხალატე და მამულის მტერი, ერი რომელსაც საუხილე თვალი, ციწამურთან მოვიდნენ და გადაგიხადეს ვალი, სწორედ შენმა ქვეყანამ გამოგიტანა განაჩენი, საქართველო თქმა აღარ უნდა დანარჩენ. ვეხარავინ შეძლებ, ისე როგორც ილია, ახარ დაიბადებიან, ისე როგორც ილია, ეს წერავინ შეიყვარებს, ისე როგორც ილია, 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 ისე როგორც ილია. ვეხარავინ შეძლებ, ისე როგორც ილია, ახარ დაიბადებიან, ისე როგორც ილია.